Well, it's a one for the money. Well, it's a two for the show. Well, it's a two to get ready to go. Can't go, don't you? Standing at the space shoe. Well, you can do anything, but if you don't, my blood is you. But you can knock me down, slap my face, slam my name all over the place. Do anything, what you wanna do, but honey, I love my shoes, but don't you? Job. Do anything what you wanna do, but I never love my shoes, but don't you stand in my blue suede shoe. But you can do anything, but if you're my blue suede shoe, come on everybody! Show, ready to get ready to go, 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 and don't you stand in my blue suede shoe. Yeah, I know what you can do anything, but if you're my blue suede shoe. Yeah, blue, blue, blue suede shoe, blue, blue, blue suede shoe, blue, blue, blue suede shoe, blue, blue, blue suede shoe. What you can do anything, but if you're my blue suede shoe. Oh yeah. საღამო მშვიდობისა! გალბატონებო და ბატონებო! საღამო მშვიდობისა! მოგესალმებით ყველას! შეგახსენებთ რომ ეთერშია მაქტიფანის მეათე ლაივ კონცერტი, რომელსაც წარმოგვიდგენს ვინ თუ არა? მაქთი! მაქთი! კარგად, და ჩვენი პარტნიორები გახლავთ რადიო ვინილი, FM 99 და 7 და სანო სტუდიო. სოსო, ჩემს მებს, მუსიკოსებს, დიდი მადლობა, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, ხურვალი აპლოდისმენტებით! ჯგუფი ბაკის პარკი და მაქტიფანის სკოლის დირექტორი ბატონი ზაზა ხუციშვილი. დიდი მადლობა რომ მთელი პროექტის განმავლობაში აი ესე ჩვენ გვერდით ხართ და იზიარებთ ჩვენს ჭირს და ლხინს. დიდი მადლობა ძმებო, გაიხარეთ. მაშასე, გალბატონებო და ბატონებო, ნელ-ნელა ჩემო კეთი მიუახლოვდით ნახევარ ფინალს. იძაბება სიტუაცია და მინდა გითხრათ რომ შემდეგ 4 შაბათს 6 ფინალისტიდან ჩვენ ავარჩევთ ერთ გამარჯვებულს, რომელიც თავის მხრივ აერჩევს საკუთარი ბენდის წევრებს, რა თქმა უნდა ჩაწერს სოლო ალბომს და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, შექმნის და გაემართება ერთ წლიან ტურნეში. ვაუ! ვაუ, ესე იგი როგორც გავარკვიეთ, დღეს ამ კონცერტის დასასრულს გაირკვევა 6 ფინალისტის ვინაობა. რა თქმა უნდა, მათ მიენიჭება თავისი პირადი ნომრები და მთელი მომდევნო კვირის განმავლობაში უკვე თქვენ, ჩვენო ძვირფასო ტელემაყურებელო, უნდა ჩაებად ბრძოლაში იმისათვის, რომ თქვენი ფავორიტი გახდეს მაქტიფანის გამარჯვებული. ტაში კიდევ ერთხელ ჩვენს ფინალისტებს. მაშასე, მინდა გითხრათ, რომ დღეიდან მოყოლებული ჩვენ აღარ გვეყოლებიან აუთსაიდერები. ანუ დღეს წინა კვირის აუთსაიდერები წარდგემიან პირველად, თუმცა მომავალ ტურზე, ანუ ფინალურ ტურზე ჩვენ აუთსაიდერები უკვე აღარ გვეყოლებიან, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენი კომპეტენტური ჟიური კვლავ შეაფასებს კონკურსანტებს ქულებით. არა?
ნამდვილად, მაგრამ როგორც ჩვენ უკვე აღნიშნეთ, დღეს ჩვენ კვლავ გვყავს ორი აუთსაიდერი, ორი არაჩვეულებრივი ქალბატონი და მათი ბედი, რა თქმა უნდა, თქვენზე არის დამოკიდებული ზარების მიღება შეწყდება, როგორც კი ბოლო მუსიკალური ნომერი გაჟღერდება ამ სცენაზე, ასე რომ იჩქარეთ ნამდვილად, რადგან ამ შემთხვევაში თქვენი ფავორიტი ავტომატურად მოხდება ფინალში. ეხლა კი დადგა დრო, რომ კლავინდებურად გადავინაცვლოთ ჩვენს კომპეტენტურ ჟიურის მიოსალოთ ხურვალ ეტაჟში თუ შეიძლება. მაშასე მუსიკის ცოდნე შავლა ცხოვრებაზე. მომღერალი მაია ჯაბუა. მუსიკოსი მერაბ სანოძე. რაც შეეხება დღევანდელ მუსიკალურ ტურს, ეს ინფორმაცია ნამდვილად საინტერესოა და კარგი იქნება თუ მოვისმენთ. რაც შეეხება დღევანდელ მუსიკალურ ტურს. დღევანდელი მუსიკალური ტური ეძღვნებათ მუსიკოსებს, რომლებმაც წარუშლელი კვალი დატოვეს მუსიკის ისტორიაში და მათ შემოქმედებაზე დღემდე თაობები იზრდება. ზუსტად ასეთი მომღერალი გახლდათ ელვის პრესლი, რომლის სიმღერაც არაჩვეულებრივად შეგვისრულა სოსომ და სოსო კიდევ ერთხელ იმსახურებს აპლოდისმენტებს. მეტნაკლებად კეთი. მაგრამ დიდი მადლობა ესეთი შეფასებისთვის. სხვათა შორის აღსანიშნავია, რომ როკ-ენ-როლის მეფედ წოდებული ბატონი ელვისი 42 წლის ასაკში გარდაიცვალა სამწუხაროდ. მაგრამ იგი ყოველთვის რჩება ჩვენს გულებში, განსაკუთრებით ჩემს გულში, იმიტომ რომ მე ადრე ჩემი სრულებია, თუ გახსოვს საუკუნის ნოსტალგიაში შევასრულე ერთხელ ელვის პრესლის Oh, Shorty Fruity, it was a great song, man. კარგი. ეხლა კი გადავიდეთ თავად უშუალოდ კონცერტის მფლობელობაზე. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩვენ წარმოგიდგენთ აუთსაიდერებს, წინაკვირის აუთსაიდერებს. კონკურსანტი, რომელიც ეხლა წარდგება თქვენ წინაშე, შეასრულებს თავისი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი მუსიკოსის ჯენის ჯოპლინის, როგორც თქვენ ალბათ უკვე მიხვდით სიმღერას, სახელწოდებით Cry Baby. სხვათა შორის მინდა აღვნიშნო, რომ ეს ლეგენდარული მუსიკოსი სულ რაღაც 27 წლის ასაკში გარდაიცვალა, მაგრამ მისი ლეგენდარული სიმღერები და თავად მისი პერსონა ყოველთვის ალბათ სამყაროს არსებობის მანძილზე იქნება ჩვენს გულებში, ჩვენთან ერთად. მაშასე კიდევ ერთხელ ხურვალეთ, რაც შეიძლება მხურვალი აპლოდისმენტებით შევეგებოთ ჩვენს პირველ აუთსაიდერს. მაშასე თქვენს წინაშეა ნათია ცოდუა, რომლის პირადი ნომერიც გახლავთ 093-310. And if you need me, you know that I'm always be around. If you ever want me, come on and cry, baby. Cry, baby. Cry, baby. I don't want to come back home to wait. And if you need me, you know that I'm always be around. If you ever want me, come on and cry, baby. Cry, baby. Cry, baby. All that you always sang to do. And when you walk around the world, baby, you come on the road. You say thing I don't wanna date trust. You got a woman and a can man do. You can't go all around the world. Something in a while, baby.
Let's be a good man, one time to one woman. And don't be so short, so baby. I know you're coming to short, baby. So come on, come on, come on, come on, come on and cry, you baby. Cry, baby. Cry, baby. And if you only let your love today, yeah. So I wanna come on to your mama now. And if you ever get lonely, lonely day, yeah. Come on and oh, baby, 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 now. Cry, baby. Bravo, Natia! ნათია თოდუა და Cry Baby. რა ვიცე ხარ გოგონი, დავეცით. ნათია! შენი ფან-კლუბი არ ცხრება, ნათი. დღითი დღე ამ ადამიანს სულ უფრო და უფრო მეტი ადამიანი გულშემატკივრობს. მაშასე, კვლავ ტრადიციულად ჩვენ მიმართავთ ჩვენს კომპეტენტურ ჟიურის და ქალბატონ მაიას ვთხოვთ რომ პირველმა შეაფასოს ნათიას დღევანდელი გამოსვლა. მოგესალმებით ყველას. მოგესალმებით. ნათია, რა გითხრა, ძალიან კარგი გოგო ხარ, ძალიან საყვარელი, ნიჭიერი ადამიანი ხარ და აი ხა გიყურებდი და გავიხსენე შენი პირველი. მე მგონი ეს პროექტი არის შენი პირველი გამოცდილება, ხო, რამდენადაც მე ვიცი, საერთოდ არ გქონია არასდროს არც კონცერტი, არც კონკურსი და ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი შენთვის განსაკუთრებულად ეს პროექტი და აი მე ვუყურებდი და ვიხსენებდი ყოველ ტურიდან ტურამდე როგორ პროგრესს განიცდიდი, როგორ იზრდებოდი და ერთი სიტყვით გეტყვი რომ მე იცი რა, როცა ადამიანი დგას სცენაზე მომღერალი, არის მომღერალი რომელზეც ღელავ, იმიტომ რომ არ ხარ დარწმუნებული და არის მომღერალი, რომლისაც გჯერა და შვიდად უსმენ და იღებს სიამოვნებას. მე მჯერა შენი მომავლის და მე ყოველ შემთხვევაში დიდი იმედი მაქვს, რომ შენ სწორ გზას იპოვნი, ძალიან ბევრს იშრომებ, ძალიან ბევრს ისწავლი და იქნები ერთ-ერთი სასახელო ადამიანი. მე ყოველ შემთხვევაში ამას გისურვებ. ძალიან კარგი გოგო. და მაინც ქულა დავაფიქსიროთ ქალბატონ მაია. 10 ქულა, დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა. პირველი 10-იანი ნათია. და მერაბსანოძეს უსმენთ. მოგესალმებით ბატონო. გამარჯობათ საღამოშტობის. იცი რა, იმდენი ესე თქვა ისაუბრა ჩემმა მეგობარმა მაიამ, მე არ დამიტოვა სათქმელი, თუმცა ერთ სამამატებ და ვიტყოდი რომ ის არ მომკვდარა, ის ცოცხალია რა. ძალიან მაგარი გოგო ხარ. ძალიან მაგარი გოგო ხარ. 35,000 ქულა შენ ჩემგან რა. ბრავო! თავიდან დასაწყისში თქვი რომ ჯენის ჯოპლინი გაცოცხლდება სცენაზე თქო და მისი სული აკიტრიალებს თქო და ისე აგიხდეს ყველაფერი ჩემო. უსმენ ჩალას. 10 ქულა გვაქვს მეორე და ხო მე ბევრს არ დავამატებ, უბრალოდ აი ნათია იყო სახე როგორ უნდა იმუშაოს სკოლა მუსიკალურმა, მაქტიფანის სკოლის სასახელოდ ვამბობ. ბრავო, პედაგოგიურ კოლექტივს დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ნათია ყველაზე გამოუცდელი მოვიდა მე რამდენადაც ვიცი და მე არ ვიტყვი ვინ იყო ჩემი ფავორიტი, მაგრამ ნათია იყო აღმოჩენა ჩემთვის. და უწერ რა თქმა უნდა 10-იანი. ვაუ, 3-10-იანი. არაჩვეულებრივი საკონკურსო ტური დაიწყო, მინდა ვთქვა, პირველივე გამოსვლა და 3-10-იანი. მე ვფიქრობ ძალიან კარგი შედეგია. ბრავო, ნათიას. მე დარწმუნებული ვარ, რომ დღეს ერთი მეორეს მონაცვლეობით კონკურსანტები ერთმანეთზე უკეთესები და უკეთესები იქნებიან, რაც საბოლოო ჯამში ალბათ ჩვენი შოუს გარანტიას დაუდებს საფუძველს. თუმცა რა თქმა უნდა, გადავიდეთ. ჩემი ესე იგი ვალდებულება არის, რომ მაყურებელს ხშირად შევახსენო, რომ კონცერტის დასრულებამდე ნელ-ნელა სულ უფრო და უფრო ცოტა დრო რჩება, ასე რომ აუცილებელია თქვენ ვალდებულები ხართ, რომ დაურეკოთ თქვენს ფავორიტს და მისცეთ მას საშუალება გააგრძელოს ბრძოლა, მოხდეს ფინალში და მოკლედ კარგი იყო. მომწონ ჩენის ჩასუნთქვაც და ამოსუნთქვას ჩემოს ქეთი. მაშასე, დრო არის რომ სცენა დაუთმოთ ჩვენს მეორე აუთსაიდერს, რომელიც სხვათა შორის ამ სტატუსს უკვე მეორედ ატარებს. ამჯერად მისი არჩევანი გახდათ ერთ-ერთი ყველაზე ჩემი საყვარელი მუსიკოსის, ლეგენდარული Nat King Cole's რეპერტუარიდან,
ერთი მისი ყველაზე საყვარელი სიმღერა და ჩემიც მათ შორის. და რაოდენ სამწუხაროთაც არ უნდა ჟღერდეს, ეს ადამიანი სულ რაღაც 45 წლის ასაკში გარდაიცვალა, მაგრამ იმდენად ბევრი, იმდენად ლამაზი სიმღერები დაგვიტოვა, რომ დარწმუნებული ვარ ცხოვრების ბოლომდე ის მუდამ მისი სიმღერები იჟღერებენ ყოველი ჩვენგანის გულებში. ახლა კი დადგა დრო შესრულდეს სიმღერა Nature Boy. აპლოდისმენტები თუ შეიძლება? მადლობა. ამჯერადაც მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს კონკურსანტი თავისეულ ვერსიას შემოგთავაზებს, რაც მე ვფიქრობ ძალიან საინტერესოა. სოსო რა სიტყვი შენ? ნამდვილად, მე ვიცი უკვე, იმიტომ რომ ვესწრებოდი რეპეტიციებს. აქვე მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა მუსიკოსთა იმ შემადგენლობას, რომელიც რამოდენიმე წამში წარდგება მაყურებლის წინაშე და პრინციპში ჩვენ შეგვიძლია ისინი გამოაცხადოთ კიდევაც. ნამდვილად. ვაკის პარკთან ერთად ამ მომღერალს აკომპონირებას გაუწევს პატა ბერიძე საყვირი და დიტო საგანდელიძე პერკუსია. ჩვენის მადამეგობარი. სცენაზე კი გახლავთ ვინ თუ არა თათია ყურაშვილი, რომლის პირადი ნომერიც გახლავთ 0933339. A boy, a very strange enchanted boy. They say he wandered very far over land and sea. A little shy, instead of eye, but very wise. One magic day he came my way, and as we spoke of many things, fools and kings, this he said to me, the greatest joy you will ever learn is just to love and be loved in return.
გოგონების შესრულებით ნამდვილად რომ დიდი მადლობა ჩვენს ინსტრუმენტალისტთა ჯგუფს. ძმებო, გაიხარეთ. არაჩვეულებრივი იყო, ძალიან ლამაზი იყო თქვენი დახმარება, თქვენი დახმარებით შესრულებული სიმღერა, თათია გილოცავ. და გადავდივარ სიტყვით შალვასთან, შალვას მიმართოთ. რა კარგია ცოცხალი მუსიკა და აქ ბისზე არის მეორებენ, ხო? არა და სიამოვნებით მოვისმენდი მეოთ. არაფერი რა. ანუ რაღაც მაინც ძალიან კარგი ხმა იყავი, ხარ მაგთიფანზე, შეიძლება იყო, არ ვიცი. მე გიტერ ათიანს. აი, ხომგეუბნები. ძალიან მაგარი ხარ. გაბუდორმაია გისმენთ. მეც ვეთანხმები შალვას ბევრს ვერაფერს ვიტყვი, იმიტომ რომ მართლა ბედნიერება განსაკუთრებით ჟიურისთვის, როდესაც პირველი ნამღერი ფრაზიდან აღარ გიწევს ფიქრი, რას დაწერ, რა უნდა უთხრა და ასე შემდეგ, იმიტომ რომ მართლა არაჩვეულებრივი შესრულება იყო და კიდევ ერთხელ ალბათ გირჩევ, იმიტომ რომ ძალიან რთულია შენი სიმღერა იპოვნო მომღერალმა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი და ყოველთვის იგებს ის, როდესაც სწორად ირჩევს სიმღერას. გისურვებ წარმატებებს, გიწერათ. დიდი მადლობა. და მერაბ სანოძეს უსმენთ. მე დიდი სიამოვნებით ვიტყვი ერთი-ორ სიტყვას, სანამ მე ესე თქვათ კონკურსანტზე ვიტყოდე რამოდენიმე სიტყვას, ვიტყვი ჯგუფზე, რომელიც დღეს სცენაზეა. ძალიან დიდი მადლობა სანიკ, იყო ძალიან გემრიელი დაგროლი. მოუხდა ესე თქვა დაბლ ბეისი, რომელიც იყო თავისი ჩასაბერი ინსტრუმენტი, თავისი დიტოთი, იყო ძალიან გემრიელი მოსასმენი რა. ნუ რაც შეეხება ესე თქვენ მაგრები ხართ. ეხლა გადავიდეთ მარცხნივ, ჩვენგან მარცხნივ. არა ნაკლები ხარ, ჩემო კარგო ადამიანო, შენებისა, რაც მე ეხლა ბიჭებს ვთხარი. ძალიან კაი გოგო ხარ. მართლა კაი გოგო ხარ. მართლა აი მე უკვე მეორე ესე თქვა გამოსვლა ჩემი რომ მაიამ მასწრებს ყოველთვის იმის თქმას, რაც მე მინდა თქვა. ხო და ძალიან გთხოვთ მაიამდე მე მომესწრებე თუ შეიძლება. დიდი მადლობა, მართლა აღარ მომიწია ფიქრმა იმაზე, რომ აი რა ვქნა, პირველი ნოტი დაიწყო და დამთავრდა ისე როგორც საჭირო იყო. დიდი მადლობა შენ. ძალიან აკადემიურად შეასრულე. შეიძლება ბატონო მერაბ. 10-იანი რა თქმა უნდა. 3-10-იანით გავაცილოთ. დღევანდელი კონკურსი საუცხოოდ მიდის ჯერჯერობით. გეუბნეოდი მე შენ რომ ყველაფერი ძალიან მაგრად იქნება და სცენაზე სულ რამოდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ კვლავ გაცოცხლდებიან ლეგენდარული მუსიკოსები. მანამდე კი ტრადიციულად ჩვენ არ გადავხვიოთ რაღა დარჩა ხო ამ პროექტის დამთავრებამდე და ბარემ რადგან დავიწყეთ ლექსებით გამოცხადებას არეკლამო ბლოკის, გამოვაცხადოთ თან მით უმეტეს დღეს მიზეზი გვაქვს. ესეთი ძალიან საინტერესო, ესე იგი ესეთი ლექსი დავწერე გურულ სამეზობლოს ქალებზე, ერთმანეთს რო ეძახიან ესე რა, ერთი გადმოდგა აივანზე და ეძახის ესე. მანანა, თალიკო, ლალი, გადმოდი ჩემთან დროზე, ახალი სერიალი იწყება თურმე მაესტროზე. მაშასე, ვინც ახლა შემოგვიერთდა და შეგახსენებთ ყველას, რომ ეთერშია ყველაზე მუსიკალური, ყველაზე რეალური შოუს მაგთიფანის მეათე ლაივ კონცერტი, რომელსაც რა თქმა უნდა წარმოგიდგენთ მაგთი. გრძელდება ჩვენი კონკურსი და კიდევ ერთი მუსიკალურ სამყაროში გენიოსად აღიარებული გიტარისტისა და კომპოზიტორის ჯიმი ჰენდრიქსის შემოქმედებას შევეხებით. რომელმაც სხვათაშორის ასევე ძალიან ადრეულ ასაკში 27 წლისამ დატოვა ეს სამყარო, თუმცა ნამდვილად ისეთი შედევრები დაუტოვა მომავალ თაობას, რომ ძალიან მაგარი ნამდვილად. ვიცი რომ ეს გულწრფელი არის შენი ეს გამონათქვამი, ხოლო რაც შეეხება კონკურსანტს, რომელიც რამდენიმე წამში წარდგება თქვენ წინაშე, იგი შეასრულებს ამ ლეგენდარული მუსიკოსის ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ კომპოზიციას, Crosstown Traffic, ესე ქვია ამ სიმღერას. ამჯერად ადამიანი, რომელიც მინდა წარმოგიდგინოთ, ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ ფინალისტი არის მაგთიფანის, ხოლო რაც შეეხება მის აკომპანიმენტს, მას დახმარებას გაუწევენ რა თქმა უნდა ჯგუფ ვაკის პარკთან ერთად უმშვენიერესი მაგთიფანელი გოგონები, რომლებიც ამჯერად ბეკ ვოკალისტების ფუნქციას შეითვისებენ. თათია ყურაშვილი, ია ტომაში და ნადია დოდუა. თქვენს წინაშეა ანდრი ხუდუშაური. To
the song. Who the keys don't keep and run. Tight stripes all across your back. I can see your head, you're fun with her. Down, can't you see my signals? Set for victory. Really like I said, 20 Jim. Sweet apple, yeah. You're just like so hard to get from you. I want to run over you. Oh yes, slow me down. But girl, better things on the other side of town. Excuse me, well I will kill the sky. Bravo! Bravo! ესე იგი ძალიან მაგრა გეხმარება ყოველთვის ვაკის პარკი და სახელდობრ ზაზა ხუციშვილი და ეხლა გიყურებდით თქვენ დუეტს და პატარა ლექსი მომივიდა თავში სანამ ჟიურის შეფასებაზე გადავართ. ესეთი ლექსი ბიჭებო, კულისებშია შაურმა, გიყიდათ ანდრი ღუდუშაურმა. Ვუსმენ ჩვენს კომპეტენტურ ჟიურის მერაბ სანოძე. იცი რა, მე ერთი იდეა მომივიდა, ძალიან კარგი მარკეტინგური გადახრა გავაკეთოთ. ეხლა მე და შენ პირდაპირ თქვენ გთავაზობთ. ესე თქვა ჩენი, ესე თქვა პატარა ლექსები ჩავწერო და გავყიდო. კრებულიო. მე დავაფინანსებ ჩემი სტუდიით, არ არის პრობლემა რა. ნუ რაც შეეხება, მე არ მინახავს, ესე თქვა პირველი მაგალითია დღეს ჩემს ცხოვრებაში. დირექტორი და სკოლის მოწაფე ერთი ჭკუის იყვნენ რა. კარგი იყო. ბრავო. ძალიან მიხარია, ძალიან მამაყობ, რომ მე ამ ორივე ადამიანს ძალიან კარგად ვიცნობ. მის მუსიკას კარგად ვიცნობ. დირექტორის მაინც აწი კიდე წინ მომავალია და იმედი მაქვს გავიცნობ შენ საკუთარ მუსიკას ძალიან კარგად. 100,000 შენ ჩემგან რა. 100,000. დღეს გამოკლებით. გაბუდონ მაია გისმენთ. ნუ რა ვიცი, რადგან უკვე ფინალისკენ მივდივართ წინა ტურისგან განსხვავებით, მე ამ ტურზე ბევრს ვილაპარაკებ, იმიტომ რომ მინდა რომ ჩვენს საყვარელ მაგთი ფანელებს რაღაც კარგი სურვილები ვუსურვო და რაღაც თავისებურად ვუსურვო წარმატებები. რა ვიცი, ალბათ აი ისიც ძალიან კარგი იყო რომ ბექებში უკვე იდგნენ მონაწილენი, ანუ რაღაცა პატარა ესეთი უკვე გამოისახა ბენდის ხო, მცდელობა რაღაცა ფორმები, ესეც უკვე ძალიან საინტერესოა. ნუ რა გითხრათ, ალბათ ჩვენი ნიშნები ამ ტურზე არ იქნება ესეთი მრავალფეროვანი, იმიტომ რომ გასაგებია რომ ეს ფინალისტები არიან და სწორედ საინტერესო ის არის რომ ეს ფინალისტები პირველივე ტურზე ჩვენთვის პრინციპში უკვე გამოკვეთილები იყვნენ და მე ძალიან მომწონს უკვე ეს ბენდი, იმიტომ რომ ყველა არის განსხვავებული, ყველა კონკურსანტი, ყველას აქვს ვხედავ ყველას თავის ადგილი, თავის ფუნქცია და ნუ რა თქმა უნდა
ერთი სული მაქვს მთლიან ბენდს როდის ვიხილავთ. გილოცავთ. სეკა საკუთრება. ათიკულა. დიდი მადლობა და უსმენ ჩალვას. მაგთიფანს რაც შეეხება გითხრეს, აი რაც არ შეეხება მაგთიფანს, მე ერთი სული მაქვს რომ გამოხვალდა. ჩვენ რაღაც უნდა დავილაპარაკოთ, გახსოვს? პროტოკოლით ხო არ მეკუთვნის, ანუ ჟიურის წევრები ვერ ხვდებით მონაწილეებს. ანუ ყოველს თავის სიხარული აქვს, ერთ-ერთი ჩემი ეგ იყო და რა თქმა უნდა 10-იანი. რა თქმა უნდა 10-იანი. ბრძანა შალვამ და გავაცილოთ უმაღლესი შეფასებით ანრი ხუდუშაური კიდევ ერთხელ უფრო ხმამაღლა. ჩვენი საღამო იგრძელდება. ეხლა კი წარმოგიდგენთ კიდევ ერთი ლეგენდარული მუსიკოსის რეპერტუარიდან სიმღერას. სხვათა შორის დღეს აქ ჩვენ მიერ ჩამოთვლილ მუსიკოსთა შორის ამ ლეგენდამ ყველაზე დიდხანს იცოცხლა. იგი 82 წლის ასაკში გარდაიცვალა. საუბარია ლეგენდარულ ფრენკ სინატრაზე, რომლის ყველა სიმღერა მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველასათვის ძალიან საყვარელი არის, თუმცა ერთ-ერთი მათგანი ძალიან წარმატებულად შეარჩია ჩვენმა შემდეგმა თამამად ვიტყვი ფინალისტმა და დარწმუნებული ვარ, რომ რამდენიმე წუთში ამ დარბაზში ცეცხლი დატრიალდება. მაშ ასე მე ვფიქრობ სხვათა შორის სოსო რომ ეს სიმღერა ქალს ჯერ არ უმღერია, როგორც მე შემიძლია ვიცი. დაგეთანხმო, მე არ მახსოვს ყოველ შემთხვევაში ასე. და ეს იქნება პირველი ექსპერიმენტი, რომელიც დარწმუნებული ვარ გაამართლებს. მაშ ასე ფრენკ სინატრა და სიმღერა My Way. ხოლო ამ სიმღერას შეასრულებს უნიჭიერესი იან ტომაში. Now the end is near, and so I face the final curtain. My friend, I'll say it clear, I'll state my case, which I'm certain. I'll live a life that's full. I'll travel and every highway, but more, much more than this, I did it my way. Regrets, I've had a few, but then again, too few to mention. I did what I had to do. I saw it through without exemption. I planned each charted course, each careful step along the byway, but more, much more than this, I did it my way. Yes, there were times I'm sure you knew when I bit on more than I could chew. But through it all, when there was doubt, I ate it up and spit it out. Face it all and nice to talk. I did it my But through it all, when there was doubt, I ate it up and spit it out. I faced it all and nice to talk. I did it my Bravo Ian! Ian ტომაში! Bravo! ძალიან მაგარი გოგო ხარ, გიждები ჩემზე. და
მოდი ამ სიტყვების დასტურად მე მოვიშველებ ჩვენი კომპეტენტური ჟიურის შეფასებას. ამჯერად შალვას უსმენთ. ხო, მე მაქვს ორი შენიშვნა, ოღონდ იასთან არა. სოსოსთან ერთი რომ ამ სიმღერის ავტორი მოკვდა ძალიან ახალგაზრდა 40 წლის და იყო ფრანგი კლოდ ფრანსუა. მერე პოლ ანკას ადაპტაცია უკვე იყიდა სინატრამ და, ნუ, მღეროდა. ჩვენ ვიცნობთ როგორც სინატრა. ეს ერთი. ჩვენ ვიცნობთ როგორც სინატრა მართლა, ჩვენ დეტალებში მეორე შენიშვნა ქეთისთან რომ შირლი ბეისს აქვს გადასარევად ნამღერია სიმღერა, ყველა კაცზე უკეთესად. და რაც შეეხება იას ათიანი. მიღებულია შენიშვნები და მიღებულია 10-იანი რაც დავარია. ია, ხო გიხარით. დიდი მადლობა. როგორც იქნა ჩვენც მივიღეთ შენიშვნა ამ შოუში, რასაც მე ძალიან ველოდი. და გადავდივართ სიტყვით ქალბატონ მაიასთან. ია, რა ვიცი, უბედნიერეს გზას გისურვებ, წარმატებულ გზას პირადში, შენს კარიერაში და რა ვიცი, მე გისმენ შენ და ერთადერთი რაც შენ გაკლია, ეს არის ბევრი კონცერტი, სცენა და რა ვიცი, ბევრი უნდა იმღერო, მეტი შენ არაფერი არ გჭირდება, რა ვიცი. ცოტა ფული. დიდი მადლობა და შეფასება რა თქმა უნდა 10-იანი მე სხვა შეფასებას არ ვცველოდი მერაბ სანოძეს სანოს უსმენთ მე იცი რა მე მაქვს ქეთისთან შენიშნა და ქეთი ეს სიმღერა ჩემთვის ყველაზე კარგად იმღერა კობზონმა შეხედე რა სახე აქვს შეხედე ძალიან მაგარი იყავია რა ეგ ვერსია არ ვიცი რა არის როგორ არის იყო პიანო, იყო ფორტე, აბსოლუტურად ყველაფერი იყო თავის ადგილზე. მაგრამ კობზონის ვარიანტს მაინც ვერ აჯობა. ჩვენ აქ მაიმუნობთ უკაცრავად მოსულ ეგეთი რამე. კარგია ეგ. მართლა აქვს ნომერი, მაი? კიდე კაი რო არ მომისმენია რა. ესე რომ, რა ვიცი, გილოცავ. მაიას თქმის არ იყო ძალიან ბევრი კონცერტი გინდა შენ მხოლოდ ამისთვის ხარ მზად ეხლა რა. ძალიან ბევრი კონცერტი და აბა შენ იცი. 10-იანი 10-იანი, 3-იანი. ბრავო, 3-იანი. მაყოფილი ხარ შეფასებები. მივცანდით თუ შეიძლება. სოსო სანამ მივიღეთ კვლავ შეცნობების თემაზე კასკადი მოგვაყარეს, ჯობია რეკლამაზე გავიდეთ. შენი ლექსებით და ჩემი სახით. კი, სახით. კი ბატონო, მაგრამ რეკლამას მაინც უხდება. ეხლა იცი რა, მე ჟიურის არასდროს არ ყოფილა შალვა ესეთი მკაცრი ჩვენ მიმართ და დღეს რაღაცა ხო, ძალიან მკაცრი არის. ხო, ამიტომ მე მოდი ლექს ეხლა ფიქრობდი რომ რა შეიძლება ჟიურის მიუძღვნა რამე ესეთი ლექსი, იმიტომ რომ მე მგონი ჩვენს მაგტიფანის სიამოვნებაში ჯერ არ ყოფილა ესეთი შემთხვევა რომ მე ლექსი მიმემართო ჩვენი ჟიურისადმი. ესე იგი მიყვარხარ მაიკო, მიყვარხარ სანო შალვა, რა გჭირს პატიო სანო? საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ ეთერშია ყველაზე მუსიკალური რეალური შოუს მაგტიფანის მე-10 ლაივ კონცერტი, რომელსაც წარმოგვიდგენს მაგტი. ჩვენი პარტნიორები გიგახლავთ, რა თქმა უნდა, რადიო ვინილი FM 99 და 7 და სანო სტუდიო. ახლა კი გრძელდება ჩვენი არაჩვეულებრივი კონცერტი. მანამდე ვერ გაგრძელდება, სანამ კიდევ ერთხელ ხურვალეტას ვერ მოვისმენ. აქ ვახსენეთ სანო სტუდიო და რადიო ვინილი და ტაშის გარეშე ეს ამბავი არ წყდება, ხო იცი? ნამდვილად. ახლა კი გრძელდება ჩვენი კონკურსი და ამ კონკურსს განაგზობს კიდევ ერთი ძალიან მაგარი მონაწილე, რომელიც ამჯერად შეასრულებს ერთ-ერთი ლეგენდარული, ყველასათვის ძალიან მაგარი საყვარელი, უსაყვარლესი ჩემთვის პირადად მუსიკოსის, მაიკლ ჯექსონის ერთ-ერთი ყველაზე მაგარი სიმღერით, რომელსაც ქვია Billie Jean. ხოლო მას დახმარებას გაუწევენ ამ კონკურსანტს თავის მეგობრები, ასევე მაგტიფანელები. ეს ადამიანები გახლავთ ბატონი ანდრი ღუდუშაური, ასევე ბატონი თორნიკე ყიფიანი. ანუ როგორც ქალბატონმა მაიამ აღნიშნა, ბენდის რაღაც დეტალები ნელ-ნელა უფრო და უფრო იკვეთება და მე ეს ამბავი ძალიან მახარებს. ახლა კი შევხვდეთ უშუალოდ კონკურსანტს. თქვენ წინაშეა აკე პატარაია. სასას ნათქვამს მინდა დავამატო, რომ ეს ბილი ჯინ ჯექსონის იმიტომ ავირჩიე, რომ მინდა ჩემ დას მიუძღვნა მარის.
movie scene. Said a man, but what do you mean? I am the one who would dance on the floor. She says I am the one who would dance on the floor and around. Her name was the Billie Jean as she crossed the scene. Every head turned with the eyes. Being the one who would dance on the floor and around. She says I'm the one who would dance on the floor and around. The people always told me be careful what you do. They go around breaking young girls out. Mother always told me be careful what you do. Be careful what you do. Lies become the truth. Billie Jean is not my lover. She's just a girl who claims I am the one, but the cat is not mother. She says I am the one, but the cat is not mother. For 40 days and 40 nights, the lover's on the side. Who can stand when she's in a man's schemes and her plan? 'Cause we dance on the floor and around. So take my strong advice. Remember to always think twice. People always tell me be careful what you do. They go around breaking young girls out. But she came and stood right by me just to smell her sweet perfume. This happened to my soul. Call me to round. Billie Jean is not my lover. She's just a girl who claims I am the one, but the cat is not my sound. She says I am the one, but the cat is not my Billie Jean is not my lover. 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 აკე პატარაია ანდრი გუდიშაური და თორნიკე ყიფიანი ბრავო პარაცი საოცარი ნომერი ნამდვილად. ბატონო შალვა ესეთი ვერსია თუ მოგისმენიათ Billie Jean-ის ვიტყოდი შეკითხვას და პასუხს დაველოდებოდი მანამდე კი კიდევ ერთი ლექსი ძმებო ეხა უცებ ამომიტივტივდა ესე იგი რადგანაც სამივე ესეთი მაგარი ტიპები ხართ ესეთი პატარა ლექსი თორნიკე ანრი და აკე თქვენზე ეცემა ვანკე მერაბსანოზე ვაიმე ვაიმე
ეს არ ვიცი რა უნდა თქვა რა. არ ვიცი რა უნდა თქვა. ერთ რამეს ვიტყოდი სამივე მუსიკოსი ზეჩუმე თუ შეიძლება დარბაზში? სამივე ესე ვთქვათ მუსიკოსი რომელიც ეხლა სცენაზე კონკურსანტი ესე ვთქვათ სცენაზე იყო გული მუსიკის ესე ვთქვათ რა. ჩემთვის ეს იყო აღმოჩენა. ეხლა თქვენ რაც გააკეთეთ დღეს ბიჭებო, ხო ეს არის ვერსია ის რომელიც მე ვერ წარმომედგინა. თუმცა ერთს დავამატებდი. ძალიან მაგარი ხარ აკე, ძალიან მაგარი ხარ. მე ყოველთვის ვამბობდი რომ ხარ რაღაცა შენებური მუსიკოსი ხარ. რაღაცა სხვა გული გაქვს მუსიკაში, სხვა სული გაქვს და სხვა რაღაცებს ძებს. მართლა გულწრფელად ვიძახი რომ ძალიან მაგარი ხარ. უბრალოდ ერთი დამაგდა ის რომ აი ამ თქვენ სამში ბერიძეც რო ყოფილიყო ერთი იქნებოდა ფანტასტიკა. იქნება უკეთესი. სხვათვის მე რომ ვიყო სანო სტუდიის შეფი, ბატონო მერაბ, ნამდვილად გავაფორმებდი კონტრაქტს ამ ბიჭებთან. იცი რა იცი რომ არ გავიფორმებია? აი, ხო ხედავ, ავასწარ. მე პირდაპირ მინდა ვთქვა რომ მე ამ ვერსიას ჩემი სტუდია ჩვენთან აფინანსებს და ამას მე ვწერ. პირდაპირ აი ხალხი ვიძახი. არის. პირველი კონტრაქტის გავაძრეთ. პროცენტში ვზივარ, ხო იცი მე გაგიჩალიჩე. ძალიან ბევრი ქავერი მომისმენია სხვადასხვა ესე ვთქვათ შესრულებით, მაგრამ ეს არანორმალურად მაგარია, ხალხო გულწრფელად გეუნებით. ამაზე მაგარი არ არსებობს. დიდი მადლობა. აი. 10-იანი ფეხზე ადგომით. დიდი მადლობა და აი შალვას წეღა მკითხე და მაინტერესებს პასუხი თუ შეიძლება. და ბოლოს ქალბატონ მაიას. ხო, არ მომისმენია ეს და რავი, ხა რაღა დავამატო, არ ვიცი. ხო იყო მაგარი და უმაგრესი. კი, ლექსები. ლექსები. აკე 10-იანი. 10-იანიო თქვა შალვამ. დიდი მადლობა და ქალბატონო მაია გთხოვთ დააგვირგვინოთ ეს ამბავი. აკე გილოცა დღევანდელ გამოსვლას მე მინდა შენ ხმაზე ვთქვა 1-2 სიტყვა გაქვს არაჩვეულებრივი ძალიან სპეციფიური ხმა რომელსაც აი უამრავ ხმაში გამოიცნობს ადამიანი და გარდა ამ ვოკალური მონაცემისა ხარ ძალიან საინტერესო მუსიკოსი საინტერესო პიროვნება და არასდროს არ იცი შენ გამოსვლის წინ შენ რასიზავ ანუ ხარ ყოველთვის ახალი ყოველთვის და რაც თავარი ყოველთვის გამართლებულია შენი ვერსია ყოველ შემთხვევაში რაც მე ამ ტურებში მომისმენი ხარ რა ვიცი გისურვებ ძალიან დიდ წარმატებას და მე პირადად თავს ვთვლი ძალიან ბედნიერად რომ შენ გიცნობ და მომისმენი ხარ ანუ პირველს ერთ-ერთს ურმესი მადლობა და შეფასება ქალბატონი მაიასი გახლავთ რა თქმა უნდა 10-იანი Yeah man გავაცილოთ აკე ბატარაია ძალიან მაგარი ადამიანი ესე იგი სანამ ბრავო ვეცემი ფან კლუბზე, მაგრები ხარ. სანამ შემდეგ კონკურსანტს მოვიწვევდეთ სცენაზე, უნდა აღნიშნო, რომ მაგთიფანს აქვს თავისი ვებგვერდი, სადაც უნდა შებრძანდეთ და გაიგოთ თქვენთვის ყოველთვის საინტერესო სიახლეები, რა თქმა უნდა, ასევე სოციალური ქსელიდანაც. ეს ძალიან კარგი კეთი. ახლა კი გადავიდეთ შემდეგ საკონკურსო ნომერზე, რომელიც ამჯერად წარმოგიდგინათ ერთმა კიდევ ძალიან ნიჭიერმა მაგთიფანელმა. რაც შეეხება თავად მუსიკალურ ნომერს, ეს გახლავთ ლეგენდარული ლივერპულელი 4-ეულიდან ერთ-ერთი ყველაზე მაგარი, Mr. George Harrison-ის Something, ქვია სიმღერას. სანამ თავად კონკურსანტს წარმოადგენენ, მე მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა უთხრა ჩვენს ბეკ ვოკალისტებს, რომლებსაც დღეს შეუერთდა ჩვენი აც უკვე აუთსაიდში მყოფი მაგთიფანელი, მაგრამ მაინც ჩვენთვის ძალიან საყვარელი ადამიანი, გური პასიკაშვილი. და რა თქმა უნდა, დიდი მადლობა ჯგუფ ვაკის პარკს, რომ კვლავ ხედავთ მათ სცენაზე ჩვენ გვერდით. ეხლა კი წარმოგიდგენთ სუპერ ადამიანს, რომელსაც განსაკუთრებული გამხნევება ჭირდება. მაშასე, თქვენ წინაშეა გიორგი ბერიძე. Something in the way she moves attracts me like no other love. Something in the way she
You know I believe in how. Somewhere in your smile, she knows that I don't need no other lover. Something in her style that shows me I don't wanna leave her now. You know I believe in how. You're asking me when my love grows. I don't know. You're sticking around there with me, sure. I don't know. Something in the way she knows, and all I have to do is think of her. Something in the things she shows me. I don't wanna leave her now. You know I believe in how. Bravo! დიდი მადლობა. ჩვენს ბეკ ვოკალისტებს დიდი მადლობა. ჯგუფ Black Sparks. და რა თქმა უნდა დიდი მადლობა გიორგი ბერიძეს, რომელიც უკვე რა ხანია გვანაბიბრებს თავისი ძალიან მაგარი შესრულებით. თუმცა მოდით ამაზე თავიანთი აზრი კლავს ჯობს ჩვენმა კომპეტენტურმა ჟიურიმ მოგვახსენოს უშუალოდ ქალბატონ მაიას უსმენთ ამჯერადაც. გიო, ალბათ გაგიგია ხო ესეთი ბრძნული გამონათქვამი, ვისაც მეტი მივეც, მას მეტიც მოვთხოვეო. ანუ შენ ძალიან დიდი საჩუქრით ხარ დაჯილდოებული ღვთისაგან და ამიტომ შეიძლება ყველაზე მეტიც მოგეთხოვება. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი შენთვის, შენ საქმეში და ალბათ შენ მოგიწევს, იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდი საჩუქარი გხვდა წილად, ძალიან ბევრი შრომა, 9 პირი ტყავის გაძრობა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სიმაღლები უნდა დაიპყრო, მე შენ გისურვებ დიდ გამარჯვებებს, წარმატებებს და აბა შენიც. ურმესი მადლობა ესეთი თბილი სიტყვებისთვის ქალბატონ მაია და ათიკულა. დიდი მადლობა. შალვას უსმენთ. სანამ გიორგიზე ვიტყვი, ჟიურიზე უნდა ვთქვა ერთი რაღაც, იმიტომ დღეს პირველად ვზივარ მე კონცერტზე და მოხსნილი მაქვს ცოტა პასუხისგებლობა, ხო? ამ ტურიდან გამომდინარე და უფრო ემოციურები ვართ, მე მგონი, ვიდრე რაციონალურები. და ეს არის თქვენი დამსახურება, ანუ მონაწილეების, მათ შორის მაგთიფანი, ვინც დატოვა იმ მონაწილეებისას მთლიანად. გიორგის ასევე 10 ჩემგან შეეული. არ არის, ხო? ხო, წამყვანებისაც არის, დამოვიწყე. მადლობთ. მეორე 10-იანი გვაქვს ტრადიციულად და მერაბ სანოძეს უსმენთ. რამდენი ველოდე სანამ მიკროფონს ჩამითავდნენ, ესე ვთქვათ რა. და რატომ? წეგან მე ცოტა ვიხომრე კობზონზე, მაგრამ თაობა ისეთი ზის, ესე ვთქვათ, დარბაზში არ იცნობენ ამ ადამიანს, თუმცა ძალიან გაეცინებოდათ. ნუ ეგ არაფერი. თუმცა იციან ფეხბურთელი როლანდო, ალბათ სოყოლამ, ხო?
დიდი ბრაზილიელი. ოპზონიც ვიცით, ჩემი სეხნია იყოს. თქვენ გეცოდინებათ აუცილებლად. რატო ამბობ ახლა ამ ფეხბურთელის სახელი რატო ვახსენე? სოსო, მინდა რომ მომისმინო პირადად შენ ჩემო კარგო რა. და რა ხდება? როცა როლანდო ბუცს გაიტანდა, მისი კოლეგები მიდიოდნენ და ესე ბუცზე რაღაც პატარა ის ჰქონდა და ესე უწმინდავდნენ ხოლმე რა. აი მე ახლა დიდი სიამოვნებით ჩამოვალ და ამ კაცს ესე ყელზე ესე მოვეფერებოდი რა. იმდენად მაგარი ისაა რა. მე ვიზო. გენაცვალეთ მაგ. ბათუმი და იოდი ძალიან მაგარ ამას აკეთებს. ძალიან მაგარი ხარ და ჩემი ფავორიტი ხარ. ეხა პირველად ვიძახი რა, ჩემი ფავორიტი ხარ. ძალიან მაგარი ხარ. ძალიან მაგარი შეფასება მერაბ სანოძისგან და ქულა თუ შეიძლება? რა თქმა უნდა, ათიანი. დიდი მადლობა ჩვენ საყვარელ ჟიურის წევრებს, რომლებიც მართლაც არიშურებენ თბილ სიტყვებს, იმისაც რომ გაამხნევონ ჩვენი კონკურსანტები. ჩვენ კი რადგან დრო რა გვაქვს ახლა თანმიმდევრობის მიხედვით რა არის? კი ბატონო, გახლავთ ის საჭირო რამ, რითიც ყოველთვის საზრდოობს ყველა ტელევიზია და ზოგადად მაესტრო. ახლა კი მინდა მიმართო ყველა იმ ადამიანს, ვისაც აქვს სურვილი რომ ჩადოს თავის რეკლამა ჩვენ ტელეკომპანია მაესტროში, ესეთი პატარა ლექსი მინდა მოგიძღვნათ თქვენ. ანუ რეკლამის მომტანო საზოგადოებაო. მაესტრო მაგარი პონტია, უფრო მაგარი მამუკა ყლონტია. მოგესალმებით ტელემაყურებლებო, ზვირფასო საზოგადოება. მოგესალმებით მათ, ვინც ახლა შემოგვიერთდა და შეგახსენებთ, რომ ეთერშია ყველაზე მუსიკალური, ყველაზე რეალური შოუს Makti Funnies მეათე live კონცერტი. რომელსაც რა თქმა უნდა, წარმოგიდგენთ Makti. ძალიან ცოტა დრო რჩება ჩვენი დღევანდელი საკონკურსო პროგრამის დამთავრებამდე, ასე რომ კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ Makti-ს, ბალის, ბანის და რა თქმა უნდა Makti Fix-ის აბონენტებს, რომ რაც შეიძლება მეტი ზარი განახორციელეთ თქვენი რჩეული აუთსაიდერის პირად ნომერზე, რათა გადავარჩინოთ ამ ორი უმშვენიერესი გოგონოდან ერთ-ერთი ყოველ შემთხვევაში. თან აუთსაიდერების ნომრები მუდმივად ჩანს თქვენს ეკრანებზე. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თქვენ ნამდვილად უნდა გააქტიურდეთ და ნამდვილად უნდა იჩქაროთ, რათა თქვენი ფავორიტი მოხვდეს ფინალში. ძალიან მაგარი კონკურსანტი მინდა წარმოგიდგინოთ სულ რამოდენიმე წამში, რომელიც შეასრულებს ლეგენდარული ჯგუფის Nirvana-s რეპერტუარიდან ძალიან მაგარ სიმღერას, რომელსაც ქვია School. ამ სიმღერას თავის დროზე ასრულებდა Kurt Cobain-ი 10 განსვენებული და სხვა შორის მინდა აღვნიშნო, ეხლა მე უყურებდი, რომ ძალიან ბევრი ლეგენდარული მუსიკოსი სწორედ 27 წლის ასაკში დაემშვიდობა სიცოცხლეს, რაც ალბათ რაღაცა სიმბოლური არის. თუმცა ეს ადამიანები რა თქმა უნდა რჩებიან ჩვენ გულებში, რადგანაც მათი სიმღერები არასოდეს არ ტოვებს სცენას და ჩვენ სინამდვილეს. ეხლა კი მოდით დავუთმოთ სცენა ძალიან მაგარ ადამიანს. მაშასე, ორმაგი და სამმაგი აპლოდისმენტების თანხლებით თქვენ წინაშეა თორნიკე იფიანი.
school again. You're in high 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 school again. Bravo! Tornike Qipiani! Qipo! Qipo! Bravo! Merab Sanozes! Txot! შეაფასოს იმდენად დაიბნა ბატონ მერაბი რომ უკვე დაჭირდა ესე იგი დამხმარე მხედველობა იმისაც რომ შეეფასებინა რეალურად რა ხდება დარბაზში. რა უნდა შევაფასო მითხარ? აი დრაივი, აი რა დრაივი, საშინლად მაგარი იყო ყველაფერი. საშინლად მაგარი, აი მაგარი კი არ იყო. კატასტროფულად მაგარი იყო. საშინლად მაგარი იყო. დიდი უპირატესობა ამ კაცს კიდე ერთ-ერთი გარდა იმისა რომ ფანტასტიკური ხმა აქვს, აქ ის რომ ძალიან კარგ, საშინლად კარგად ფლობს გიტარას რა. ამიტომ აი საშინლად 10 ქულა შენ შემოგარგო რა. უსაშინლესი 10-იანი შენ. უსმენ ჩალას. დიდი მადლობა. აუ ყველაფერი თავდაყირა დააყენა და მეც აყვები ცოტა აი. ბრავო, კარგი იყო, ძალიან ორიგინალური. მე ვსარგებლობ შემთხვევით და კიდევ ერთხელ ჯგუფ ვაკის პარკს ვუხდი, ძალიან დიდ მადლობას. იმისთვის რომ ესეთი ძალიან მაგარი მუსიკოსები არიან და ესე ძალიან გვეხმარებიან ჩვენ მაგდიფანელებს. და ქალბატონო მაია, გისმენთ? უსიტყვათია. უსიტყვოთ? ნამდვილად კომენტარი მე ვფიქრობ რომ ზედმეტია, იმიტომ რომ მე რაც მithქვამს მთელი 10 ტურის მანძილზე ყველაფერს ამას ერთად ისევ ერთხელ გავიმეორებ, რა თქმა უნდა, ჩემს გონებაში აღარ განმეორდები და რა თქმა უნდა, წერ 10-ას თავისთავად. დიახ, ბატონ მერაბს უნდა რომ დაამატოს. იცი რა, მე იმის მერე დიდი ბოდიშით მეგობრებო, იმის მერე ქვენების ესე ვთქვათ ტურზე რაც მოხდა, ჩემს უკვე სულ ერთია ყველაფერი რა. გინდა ცეცხლი დაანათე, და არ დაათო. ყიფომ ისეთი რაღაცა გააკეთა, არ ვიცი, დაუჯერებელი. ამიტომ ჩემო მეგობარო, მეც აი ვერსიას, რომელიც ჩემ ისე ვთქვათ ქვენების ვერსიაზე გააკეთე, ჩემი სტუდიიდან, სანო სტუდიიდან საჩუქრად ჩანაწერი გექნება რა. ვაუ, ეს გვათამამებს მერაბ სანოზე საჩუქრებით. მაშასე 30 ქულით უმაღლესი შეფასებით გავაცილოთ ჩვენი ძმა და მეგობარი თორნიკე ყიფიანი. მე დარწმუნებული ვარ რომ სუბიექტური არ ვიქნები, როცა ვიტყვი რომ ესეთი შესრულება მე პირადად არ მინახავს ძალიან დიდი ხანია. ბრავო, მართლა ძალიან მაგრები. საერთოდ ყველა კონკურსანტი დღეს იყო განუმეორებლად კარგი. თან ესეთი ძალიან საპასუხისმგებლო ტური, ხო? ძნელია რომ გააცოცხლო ლეგენდა და შენეული ვერსია შეთავაზო, რადგანაც უკვე ბევრი სხვადასხვა ვერსია არსებობს, არა? მუსიკოსების მიერ შესრულებული, ასე რომ საღოლ ბიჭებო და გოგოებო. მაშასე დადგა დრო რომ დაუთმოთ მიკროფონი ამჯერად და სულ რაღაც ერთ კვირაში ჩვენ ამ იდუმალებით მოცულ ადამიანს ალბათ უკვე სცენაზე ვიხილავთ, ყოველ შემთხვევაში მე ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს, ასე რომ მოგესალმებით პატივცემლო ანტი ჟიური. საღამო მშვიდობისა, პირველ რიგში დიდი მადლობა მონაწილეებს, წამყვანებს, ჯგუფის წევრებს ამ ძალიან მხიარული და ლამაზი საღამოსთვის მართლა ვისიამოვნე.
ყველანი გავერთეთ, მაგრამ მე მგონი ყველაზე მეტად მაინც საზახუციშვილი გაერთო დღეს. ბრავო, კარგი იყო. ჩაგეცვალა. დავიწყებ შეფასება იქნება ძალიან სიმბოლური დღეს. ნათია თოდუა საერთოდ მომეჩნდა რომ თვითონ სიმღერაც საოცრად ჩქარა იყო გაკეთებული, ტემპი იყო ცოტა ჩქარი, მაგრამ ძალიან კარგი იყო, ოდნავ მეტი ყურადღება მიაქცია ხოლმე პიანოს. მე ჩემი რჩევა იქნება 0 რა თქმა უნდა 0 ქულა. ნათია ყურაშვილი ვესტერი ბევრი ავილაპარაკო პირდაპირ საქმეზე გადავალ და პატარა ნიუანსები არ მომეწონა, მაგრამ რახან უკვე ფინალისკენ მივდივართ შენს 0. ანდრე ყუდუშაური ძალიან კარგი იყო, განსაკუთრებით მომეწონა ის შუა ნაწილში Purple Haze რო ჩასვით და მარტო ერთი სიმღერით არ შემოიფარგლეთ. 0. ია ტომაში, ია ახალს არაფერს და ვერც ვერაფერს ვეღარ ვიტყვი შენს შესახებ. 0 რა თქმა უნდა. აკე პატარაია, აკე აგერ უკვე 2 ტურია, ძალიან გვათამამებს და სასიამოვნო სიურპრიზებს გვიკეთებს. ძალიან რთული იყო, მე დავინახე და მოვისმინე უფრო სწორად Alice in Chains-ის და რაღაც მოტივები, ანუ სტილის ამბებში და Jackson-ის და Alice in Chains-ის დაკავშირება ჩემთვის ძალიან სასიამოვნო და ცოტა უცნაურიც არის და რთულიც და მოკლედ ძალიან მომეწონა. 0. გიორგი ბერიძე როგორც ყოველთვის სასიამოვნო მოსაცმელი იყო, ასევე 0 შენ გიორგი. და ბოლოს თორნიკე ყიფიანი. თორნიკე პირველ რიგში მადლობა რომ ეს სიმღერა გაიხსენე და მეორე რა თქმა უნდა რომ ასე კარგად იმღერე და დაუყარე. 0. ყველას 0. დიდი მადლობა ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე. ბრავო, ბრავო. აი ესეთი აი ესე უნდა ანტიჟიურის. იცი რა, მე არ მგონია რომ უბრალოდ ჩვენმა კომპეტენტურმა ანტიჟიურიმ დაიწყო რაღაც სხვა თვალით ყურება ჩვენი კონკურსანტების, არამედ პირიქით, მგონია რომ ჩვენი კონკურსანტები მთელი ამ ხნის განმავლობაში უკვე იმდენად დაიხვეწნენ, იმდენად პროფესიონალებად ჩამოყალიბდნენ, რომ ხომ ხედავთ შედეგებიც სახეზე არის. ასე რომ კიდევ ერთხელ მოდი ტაში დავაჯილდოვოთ ყოველი მაგთიფანელი. ადამიანები, რომლებიც დღეს დარბაზიდან ვიყურებენ და ადამიანები, რომლებიც კულისებში არიან. ძალიან მაგრები ხართ, ბავშვებო და დიდი მადლობა რომ მთელ საქართველოს აჩუქეთ აი ესეთი ძალიან მაგარი პროექტი. რა თქმა უნდა, დიდი მადლობა მაგთის. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა მაესტროს. ეხლა კი ჩვენ სულ რამოდენიმე წუთში სამწუხაროდ უნდა გამოვავლინოთ 2 აუტსაიდერიდან ერთ-ერთი, რომელმაც მინიმალური რაოდენობა დააგროვა ქულების, მაგრამ მანამდე ჩვენ პრინციპში დაგვრჩა კიდევ ერთი სარეკლამო ბლოკი და შესაბამისად კიდევ ერთი ლექსი, რომელიც ესე ტრადიციულ ფონად ეს არ არის სასაცილო ლექსი, უბრალოდ ისე გულიდან ამოხეთქილი სინამდვილე არის. ლალე ლალე, დივლი დალა ლალე, თქვენი სიყვარულით მართლა ვერა და ვერ დავიღალე. No
some gravities, I say. Cook cornmeal porridge, of which I share with you. My feet is my only carriage, so I've gotta push 'em through. That's what I wanna live. Everything is gonna be alright. And everything is gonna be alright. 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 And everything is gonna be everything is gonna be alright. Bravo! Bravo! კეთი რომელმაც შეასრულა კიდევ ერთი ძალიან მაგარი და ჩემთვის და მე დარწმუნებული ვარ არა მარტო ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი მუსიკოსის ბობ მარლის რეპერტუარიდან მაგარი სიმღერა იმდენად მაგარი იყო შენი შესრულება რომ ერთი მასტერკა ჩემზეა მოკლედ კარგით ეხლა კი რაოდენ სამწუხაროთაც არ უნდა ჟღერდეს ჩვენო ერთგულო ტელემაყურებელო დადგა დრო როდესაც ჯერ არა ბოლო მონაწილემ სამწუხაროდ უნდა დაატოვოს ეს არაჩვეულებრივი პროექტი მაგრამ მანამდე ჩვენ გვინდა სცენაზე მოვიწიოთ რაღაც იმებს უკვე მოწიე ჩვენ გვინდა სცენაზე მოვიწიოთ ყველა ფინალისტი უკვე ფინალისტი ამ კონკურსის რა თქმა უნდა თქვენი ხურვალე აპლოდისმენტების თანხლებით მაშასე ამრი ღუდუშაური ია ტომაში აკე პატა
გიორგი ფერიძე. და თორნიკე ჭიფიანი. მაშასე სწორედ ეს კონკურსანტები არიან მაგთი ფანის ფინალისტები და მაგრამ მათ აკლიათ ერთი ფინალისტი, მეექვსე ფინალისტი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ ადამიანის ვინაობას ძალიან მალე ჩვენ გავიგებთ. მაშასე, სიჩუმე თუ შეიძლება. სცენაზე მინდა მოვიწვიო ის ორი არაჩვეულებრივი ულამაზესი გოგონა, რომლებიც კვლავ აუთსაიდერის სტატუსს ინარჩუნებენ ამ წამამდე. მივესალმოთ თუ შეიძლება, თქვენს წინაშეა თათია ყურაშვილი და ნათია თოდუა. ძალიან გთხოვთ აუთსაიდერებს სულ ცოტათი წინ დავდგეთ აი აქ შუაში. ნუ გერიდებათ. მე ვიცი ახლა რა ხდება თქვენს გულებში და არა მარტო თქვენს გულებში, ჩვენ გულებშიც, იმიტომ რომ მთელი ამ ხნის განმავლობაში მართლა ძალიან შეგვაყვარე თავი. ჩვენ თელ აი ამ დარბაზში მყოფ საზოგადოებას და რა თქმა უნდა მაესტროს ერთგულ ტელემაყურებელს. ძალიან ძნელი იქნება იმის გამოცხადება სამწუხაროდ, მისი გამოცხადებაც მოგვიწევს, გვინდა თუ არა, რადგანაც კონკურსის წესები ასეთია. და მაინც აი ამ ორი ადამიანიდან ჩვენ უნდა გამოვავლინოთ ერთ-ერთი, რომელიც სამწუხაროდ დღეს დატოვებს მაგთიფანის კონკურსს და შეუერთდება მთელ არმიას მაგთიფანელთა, რომლებიც დღეს დარბაზში არიან. კონკურსანტები, რომლებიც სულ რამოდენიმე ხნის წინ აი აქ სცენაზე იდგნენ, დღეს კი თავიანთ მეგობრებს გულშემატკივრობენ, ისე როგორც ნამდვილ მეგობრებს ეკადრებათ. მაგრები ხართ ძალიან, ბიჭებო და გოგოებო, ძალიან გვიყვარხართ, ასე რომ იცოდეთ, დისტანცია აი ამ სცენიდან თქვენამდე არის 0, იმიტომ რომ მართლა არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ვინ რომელ მხარეს დგას, როგორც ეს მთელი ამ პროექტის განმავლობაში ჩვენ არაერთხელ გავაჟღერეთ, იმიტომ რომ გამარჯვებულმა თავისუფლად შეიძლება რომ სწორედ თქვენ აგირჩიოს თავის ბენდის წევრად, არა? ასე რომ მოდით, ტაში დაუკრათ იმ მხარესაც და ამ მხარესაც კონკურსანტების. ბრავო! ჩვენ ერთად თლიანობაში, მე მგონი რომ ძალიან მაგარი შოუ დავდეთ და ამისთვის კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მაგთის და რა თქმა უნდა ტელეკომპანია მაესტროს. მაშასე, მოდით ნუღა გავწელავთ, იმიტომ რომ ბავშვებს ცუდად ხო არა ხართ? არა? არ ხო არ კარგი. ნუღა გავწელავთ და ძალიან მოკლედ ვიტყვი. მაგთიფანის მეექვსე ფინალისტია თათია ყურაშვილი. ბრავო! ხურვალი აპლოდისმენტები. დაიკავე ადგილი. აკოცეთ, ჩაეხუტეთ ერთმანეთს. ენაცვალეთ, როგორი საყვარლები ხართ, მე დაიცოდეთ. ძალიან მაგარი ბავშვები ხართ. მე ამაყებით ყველანი განურჩევლად. რილექს. თათია ძალიან გთხოვ დაიკავე ადგილი ანდრის გვერდით. შენს მეგობრებს შევერთეთ. კიდევ ერთხელ კორიანტელი აპლოდისმენტების უნიჭიერეს ნათია თოდუას. ფეხზე ადგომით მთელი დარბაზი აცილებს ამ უნიჭიერეს კონკურსანტს სამარგალოს შვილს, რომელმაც მართლა ძალიან ღირსეულად წარმოაჩინა არა მარტო თავის კუთხე, არამედ მთელი საქართველო. მაგრები, ჩვენი ყველაზე მაგარი კონკურსანტები, მოდით გენაცვალეთ, მოდით ხილად. მოდი კესო, მოდი გენაცვალეთ. აი ეს ადამიანები, რომლებსაც ასევე სურვილი აქვთ, რომ კიდევ ერთხელ ჩაეხუტნონ ერთმანეთს და გაუზიარონ ის სითბო და სიყვარული, რომლისთვისაც თითოეული მათგანი არის შექმნილი. მაშასე,
ბაშასე თუ შეიძლება ძალიან გთხოვთ. ფინალისტებმა დაიკავეთ თქვენი ძალიან საწყისი გთხოვთ, ბავშვებო. პოზიცია. ანრი, შენ ის ექვსეული, რომელიც ლიდერთა შორის გამოვარჩიეთ, თუ შეიძლება წინ დავდგეთ აი აქ. ანრი ღუდუშაური. ბავშვებო, ცოტა ხანი გამოეყავით ია ტომაში. ია. ია. არა და ფინალი ჯერ წინ არის. აკე პატარაია. გიორგი ბერიძე. დარჩი. თორნიკე მოდი, თუ შეიძლება. თათია ყურაშვილი თუ შეიძლება დაგიბრუნოთ ცოტა ხანი. თათია მოდი ჩვენთან. მოდი აქ, მოდი. ნუტირი ხარ, გენაცვალე, ყველაფერი ჭერწინე. არა. მაშასე, ეხლა საინტერესო ინფორმაცია უნდა მოგაწოდოთ და საჭირო, ასე რომ გთხოვთ სიჩუმეს. ეხლა ამ თითოეულ კონკურსანტს მიენიჭება თავისი პირადი ნომერი. ანუ მთელი კვირის განმავლობაში ისინი ჩვენო ერთგულო ტელემაყურებელო დარბაზში მყოფ საზოგადოებას მიმართავ, აი ეს ექვსეული სწორედ თქვენ იმედზე რჩება, რადგანაც სწორედ ამ წამიდან ჩვენი კომპეტენტური ჟიური, რომელსაც მე კიდევ ერთხელ ძალიან დიდ მადლობას ვუხდი ყველაფრისთვის, იმ სითბოსთვის, რომლებიც მათ ნამდვილად არ დაიშურეს ჩვენი კონკურსანტების მიმართ. ანუ დღეიდან ჩვენი კომპეტენტური ჟიური უბრალოდ გახდება დარბაზის წევრი, სწორედ ისეთივე წევრი, როგორც თქვენ ბრძანდებით და ისინი ქულებით აღარ შეაფასებენ კონკურსანტებს. ასე რომ ეს 6 ლიდერი კონკურსანტი სწორედ თქვენი ზარების იმედზე რჩებიან. და სწორედ ახლა კეთისთან ერთად ჩვენ თანმიმდევრულად ჩამოვთვლით მათ პირად ნომრებს, რომლებიც მერე უკვე მთელი კვირის განმავლობაში, შემდეგ 4 შაბათამდე არაერთხელ მაესტროს ეთერში გამოჩნდება. თქვენ გექნებათ საშუალება, რომ კიდევ ერთხელ გაიხსენოთ თუ რომელი კონკურსანტის პირადი ნომერი არის რა, კონკრეტული ნუმეროლოგია და მოდი დავიწყოთ კეთი, არა? თათია ყურაშვილის პირადი ნომერია 093 301 თათიასი. დავიმახსოვრეთ, არა? კეთილი. ანრი ღუდუშაურის პირადი ნომერია 093 302 შეგაჭამე შემწვარი ღორი. ია ტომაშის პირადი ნომერი არის 093 303 არის. აკე პატარაიას პირადი ნომერი გახლავთ 093 304 გიორგი ბერიძის პირადი ნომერი გახლავთ 093 305 და ბოლოს თორნიკე ყიფიანის პირადი ნომერი გახლავთ 093 306 გამოიცანი 6 მაჟაზე მე მგონი რომ დავიმახსოვრეთ ძნელი არაფერი არ არის თუმცა მოგიწოდებთ რომ ამ წამიდან თქვენს გეხებათ ეს დააფიქსირეთ რომელი კონკურსანტი არის თქვენი ლიდერი და ნახოთ შემდეგ 4 შაბათს ვინ იქნება ის უიღბლიანესი რომელსაც ექნება ის პრეროგატივა რომ აირჩიოს საკუთარი ბენდი. თქვენ კი ჩვენო ერთგულო ტელემაყურებელო გეპატიჟებით შემდეგ 4 შაბათს სწორედ ამ დროს გველოდება ძალიან მაგარი კონცერტი, სადაც თქვენ მოისმენთ დუეტებს, თქვენ მოისმენთ ტრიოებს, კვარტეტებს, კვინტეტებს, სექსტეტებს, სეპტეტებს, ოქტეტებს და ნონეტებს. მაჟაზე მე და კეთი გემშვიდობებით, ეხლა შეგიძლიათ შეერთდეთ ყველა ერთად დადგეთ ჩვენთან ერთად. შემდეგ 4 შაბათს ჩვენ კვლავ გაგიღიმებთ და გეტყვით, გაიღიმე ჰანი, ეთერშია მარტი